საბავშვო მწერალი თინათინ ჭეჟია. ბატონის ღარბი ზარი შვიდი გრძელი წკრიალა ხმა წაბლის ხის მაგიდა თეთრი თეთრი ტელეფონი ციგნებით სავსე ოთახ თაროები სიმძიმისაგან ჭრიალებენ სტკივად ეთკინებად ციგნები მძიმეა თაროები ტანწერწეტა ნაძვები ციგნები თვალუწვნედელი მაღალი ფიჭვები შორეული ტყის სურნელი სოკოებით მოფენილი ძელი თაროები ფესვებ დაჭრილი საცხვები ციგნები ხელგამოჭრილი ჭადრები ოთახში ლურჯი სევდიანის საღამო დაბორიალობს მეზღაპრე წერს ზღაპარს მსახიობზე რომელსაც ყველაზე ძალიან ამქვეყნად ბავშვები უყვარს ზარი შვიდი გრძელი წკრიალა ხმა ალო გისმენთ იცით მე მინდოდა ამბავი მომეყოლა ზღარბზე რომელსაც ბავშვობაში ვიცნობდი დიახ მაგრამ მე ახლა სრულებით არ უცალია იცით ის ზღარბი ჩემი მეგობარი იყო როგორ ისე მე ის არასოდეს მებურთებოდა და ჩვენ ერთმანეთს თვალებში უყურებდით მინდოდა დაგეწერათ მასზე მაპატიეთ მაგრამ მე ახლა სხვა ზღაპარს წერ იცით ისეთი ზღაპარი იყო ზღარბი იყო მე მას ძალიან უყვარდი ის წაბლისფერი იყო და უნდა გითხრათ რომ ხელს მიშლით მაგრამ აბა მითხარით რა ერქვა მას უფრო სწორად თქვენ რას ეძახდით მე მას ბატონ ზღარბს ვეძახდი მერე და ეს ხომ სახელი არ არის რა მოხდა მას ასე მოსწონდა ის კი არახან ვატყობდი როგორ უნდოდა ჩაეცინა ულვაშებში მაგრამ მას არ გამოუდიოდა ის ხომ ზღარბი იყო ბოლოს და ბოლოს მან მაინც ისწავლა გაღიმება როგორ მას ულვაშებიც ჰქონდა შეუძლებელია თქვენის დაგენახათ ო ეს ისეთი ადვილი იყო რადგან ის უცებ მომენდო ხომ გითხარით არიბურთებოდა მეთქი ხო და როცა ზღარბი არიბურთება თვალებიც უჩანს და ულვაშებიც მოიცათ მერე თქვენ ისეთი სევდიანი ხმა გაქვთ რა მოუვიდა იმ ზღარბს აჰ ეს მართლა სევდიანი ამბავია ის მარტო ცხოვრობდა სხვა ზღარბებისგან განსხვავებით მე მასთან ვაშლები მიმქონდა გვიან შემოდგომამდე მერე მოგეხსენებათ ისინი იძინებენ მაგრამ მან თხოვა შინ წამეყვანა როგორ თქვენ გინდა თქვათ რომ ის დიახ ის ველაპარაკებოდა თითქმის რას ნიშნავს თითქმის ჩვენ ყოველდღე ხვდებოდით ერთმანეთს ბებერი წაბლის ძირში სადაც ძველი ჭა იყო მას იქ ჰქონდა სახლი ბზის ბუჩქის ქვეშ ბზა წაბლის ხისგან 2 მეტრის იქით იდგა ზედ ძველი ჭისთავზე ის მესაუბრებოდა მე მას უხსნიდი რომ უკვე ყინვები დაიწყებოდა და ჯობდა დღესვე წამოსულიყო ჩემთან მან დამრგვალება დაიწყო მერე გადმოტრიალდა რამდენჯერმე მომიახლოვდა თუ არა გაიშალა და თავისი მოყავის ფრო ულვაშიანი ტუჩები ხელებზე მომადო მე ის ავიყვანე და ჩვენ წამოვედით სახლში საღამომდე ყველაფერი კარგად იყო ის მიყვებოდა თავის მეზობელ წითურ ჭიანჭველებს წაბლის ხეზე მცხოვრებ შავი შაშვების ოჯახზე და ლურჯ ჩრდილზე რომ წაბლის ხეს ჰქონდა დილაობით რადგან მას ცის ქუდი ახურავსო ამბობდა ზღარბი მე მას უთხარი ცა შორს არის მეთქი მან მითხრა მე ამას ვერ ვგრძნობ რადგან საღამოობით ვარსკვლავი ზედ წაბლის კენწეროებზე სხდებიან ის იღიმებოდა და ულვაშებ ქვეშ ოდნავ ემჩნეოდა ღიმილი ძალიან უხდებოდა მან ჩემ საწოთხ ხალიჩაზე მოიკალათ მე მინდოდა ჩემთან ჩამეწვინა მაგრამ მან ისე ჩაიფრთუნ ჩაიღიმილა მე მერეღა შემუკარი ტაში აბა ასეთ ჩხოლეტია როგორ ჩამეწვინა ლოგინში და რა მოხდა მერე დიახ მერე თქვენ ხომ თქვით ყველაფერი კარგად იყო რა უნდა მომხდარიყო არ ვიცი რა არ მოეწონა ან რა მოხდა ისეთი მე თავიდანვე ეჭვი მქონდა იტყვი თუ არა ბოლოს და ბოლოს რა მოუვიდა ზღარბს საქმე იმაშია რომ ძილღუძილში დავინახე და ვიგრძენი როგორ იქცა ზღარბი კაცად რომელსაც ულვაშები და ძალიან საყვარლად გაბრწყნული წვერი ჰქონდა ის მომიახლოვდა მე დავინახე თვალები რომლებიც დიდი სიკეთით იყო სავსე და ლაპარაკის დროს სასაცილო პატარა ჭინკები ვხტუნავდნენ შიგ
მან მე მთხოვა ყოფილიყავი კეთილი ჯადოქარი. ყვარებოდა ცხოველები და მცენარეები. მე პირობა მივეც. ოთახში საოცარი იისფერი ბინდი ჩამოწვა. მე ქუთუთოები დამიმძიმდა. ის გაქრა. ძილში ვიგრძელი როგორ მომადო ტუჩები ლოყაზე. არ შეიძლებოდა ეს ყველაფერი მომჩვენებოდა, რადგან კოცნისას აშკარად ვიგრძელი როგორ დამჩხვლიტეს ეკლებმა. ეი, მეზღაპრევ, მისმენთ? სადა ხართ, მითხარით რამე? საინტერესოა, რატომ გიყვებით ამას მხოლოდ თქვენ? ქალაქში ხომ კიდევ არიან მეზღაპრეები? ალბათ იმიტომ, რომ თქვენ ჯერ არ დაგიწერიათ ზღაპარი ზღარბზე. ხომ ასეა? მითხარით? დიახ, მე არ დამიწერია ზღაპარი ზღარბზე, მაგრამ თქვენ საიდან ამტკიცებთ, რომ ის გოგონა ხართ? მინდა ვიცოდე, ნუ თუ მართლა თქვენ ახართ? მე ვარ. და სულ უბრალოდ დაგიმტკიცებთ ამას. ხვალდილით, დღის 12 საათზე. ფანჯარა ღია დატოვა. მე ვიქნები ჭიამაია და დავფრინდები იმ ყვავილის ფოთოლზე, რომელიც თქვენ უცნობმა ქალმა გაჩუქათ. მაგრამ უკვე ვეღარ ვიქცევი იად, რადგან ის ძალა, რომელიც მაშინ გადმომეცით, მთლიანად გამომელია. მე გთხოვთ ჭიამაია იმ ყვავილის ძირში დაასაფლაოთ, რადგან ხვალ იქნება მისი სიცოცხლის ბოლო დღე. ჭიამაიები ხომ ცოტა ხანს ცოცხლობენ. შვიდობით მეზღაპრე. ნუ დაივიწყებ დიდი წაბლის ხეც ლუჩ ჩრდილს, სადაც შავი შაშვები გალობენ. ნუ დაივიწყებ ძას და ვარსკვლავებს, რომლებიც მაშინ ისე ახლოს იყვნენ, რომ პირდაპირ წაბლისკენ წეროდან შეეძლებოდა შეხება. შვიდობით მეზღაპრე. გაწყვეტილი შორეული ხმა. ოთახში შევდიანი. იისფერი საღამო დაბორიალოს. მეზღაპრე იგონებს კეთილ ჯადოქარს, რომელიც ოდესღაც თვითონ იყო. შვიდობით მეზღაპრე. ქალბატონო თინათი, რა სიტყვით? ორიოდე სიტყვით. ორიოდე სიტყვით ვიტყვი იმას, რომ ძალიან მალე მინდა საქართველო გაერთიანდეს. მინდა ყველა ბავშვს ყავდეს დედა, მამა, ბებია, ბაბუა და ძმები. ყველას ჰქონდეს ბევრი, ბევრი საჭმელი. და ქართველ მწერლებს და პოეტებს ჰქონდეთ ბევრი ჰონორარი, რომ ყველა ბავშვს საჩუქრები უყიდოთ და გავახაროთ ყოველთვის.